Ჩვენ საუბრობთ რა არის აქონდროპლაზია და როგორი ამ დიაგნოზით საქართველოში ცხოვრება. Ძალიან საინტერესო თემა და ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს, შეგახსენებთ, ჩვენი სტუმრები გახლავთ ორგანიზაციის პატარა ადამიანები საქართველოდან, დამფუძნებელი ქეთი ბეგიაშვილი და მშობელი ია ამაშუკელი. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. მშვიდობა და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქეთი, თქვენით დავიწყებ. Zogadat, auxnat, ras nișinau sakondroplazia, ra daavadeba es da mere ukve gadavidet organizatsiaze, romelits am adamianebs ekhmareba sazogadoebashi integratsiistvis. Mogesalmebit, madlobas mogixtit, chveni moetsoevistvis. Ras sheekheba daavadebis shesakheb, akondroplazia, es aris ishviati daavadeba, romelits 25000 akhalshobilshi ert bavshs umvitardeba. Am daavadebis sirtule gamoikhateba ukve daavadebis shemdgom periodshi 6-7 tvis asakidan. Ბავშვებს უვითარდებათ დისპროპორცია, როგორც ზედაკიდურების, ასევე ქვედაკიდურების, ტანი ჩვეულებრივ ვითარდება, მათი გონებრივი განვითარება ძალიან მაღალია. Როდესაც უკვე შედიან იმ ასაკში, რომ უნდა დაიწყონ სიარული, მათ აქვთ გართულებები, ეს არის ორივე ფეხის ვარუსული დეფორმაციები, ბენჯბარძაყის ამოვარდნილობა, ასევე ძალიან რთულად მიმდინარეობს მათი განვითარება გულ-სისხლძარღვთა დაავადების, ასევე სასმენი ორგანოები, ძირითადად პათოლოგიები. Ახალშობილების პერიოდში მიმდინარეობს სუნთქვის გართულება, ბევრი შემთხვევა ლეტალურადაც დასრულდა, რადგან მათი ანატომიური მდგომარეობა პათოლოგიურად არის განვითარებული. Da, ეს ყველაფერი შესამჩნევი ხდება მხოლოდ 6-7 თვის ასაკში, მანამდე არა, ხო? 6-7 თვის. ზოგიერთი ახალშობილი თავიდან პატარი წონის იბადება და ეს დესპროპორციულობა თავიდან ჩანს. ჩემი შვილის მდგომარეობა სხვანაირად იყო, ოდესაც დაიბადა არ მქონია არანაირი ეჭვი, უკვე 7-8 თვის ასაკიდან მისი გარშემოწირულობა თავის არ მომეწონა განვითარება, ამიტომ მიუმართე ორთოპედს და იქიდან წარმოიშვა აი ეს სირთულე. იქიდან მიაგერით ამ დაავადებას. Vidre ușualod, iasțan ca devido de șekit, vid pare minda, kitot organizații și saheb, rodis da puț, da, esaris, șoblebis organizația, rogorțuice, da, zirita da, traris, tu ești cu ani organizații, smizani, sa zoga doba, ramdenet mzadaris, ramdenet informire buliam, da, va de bismimer. Cu ani organizația, tauidan, zalien, beuritlis, mantil, ze martos, mizeu, da, siahlebis, ca snoba, tumca, da, kitro, araperic, zarsadari, os, ardamitovi, pia საქართველოს მასშტაბით არც ერთი ექიმი, არც ერთი ფიზიოთერაპევტი, სადაც მინდოდა რაღაც შვება მეგრძნო, მაგრამ ვერაფერს ვერსად ვერ ვნახე, სამწუხაროდ არ ქონდა მედიცინას არაფერი სიახლე. Შემდეგ დავმეგობრდი სოციალური ქსელის მეშვეობით სხვადასხვა ქვეყნის დედიკოებთან, რომლებიც მიზიარებდნენ თავიანთი შვილების მდგომარეობას, მე მათ ვუზიარებდი. Შემდეგ გადავწყვიტე, რომ ექიმების დახმარებით მომეწიებია ქართველი მშობლები, ვისაც ანალოგიური პრობლემა ქონდა და ჩვენ ჯერ თავიდან შევქმენით ჩემი თავსნობით Facebook გვერდი სათაურით ჩვენ ყველაფერს შევძლებთ, ეს იყო დევიზი. Და შემდეგ უკვე ჩამოვაყალიბეთ ორგანიზაცია პატარა ადამიანები საქართველოდან. Პატარა ფიზიკურად, თორე გონებრივად და სულიერად ძალიან დიდები. Ხოდია. Ია, თქვენთან მექნება შეკითხვა. Თქვენ თვითონ ბრძანდებით მშობელი, ხო, რომლის ბავშვის დიაგნოზიც არის აქონდროპლაზია. Როგორია პირველ რიგში, როდესაც ამ დიაგნოზის მე რა სირთულეების წინაშე დგება მშობელი და მე როგორია ამ ყველაფრის საზოგადოება რამდენად მიმღებელი ამ ყველაფრის რა სირთულეების გადალახვა მოგიწიათ? Ну, როგორც მშობლისთვის ძალიან რთული იყო, თან თუ გავითვალისწინებთ, რომ საერთოდ არ ვიცოდი, რასთან მქონდა შეხება. Მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად გავეცანით ყველაფერს, დავიწყე საკუთარ თავზე მუშაობა, რომ ძლიერი ყოფილიყავი, რომ ჩემი შვილის ფსიქოლოგიურად გამეძლიერებინა. Თუმცა საზოგადოებას უჭირს განსხვავებული ადამიანის მიღება დღესაც. Აი, რაში გამოიხატება? ძირითადად რა პრობლემების წინაშე დამდგარ ხართ? ბატონო. Რაში გამოიხატება და ეს არის რეაქციები, როცა ხედავენ ბავშვს, როცა გაიგებენ რამდენი წლის არის და მოდის პირდაპირ კითხვები უხერხული, რატომ არის ესეთი პატარა? Რჩევებს გაძლევენ, ну, უცხო ადამიანებზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა. Უკეთ ძირთად უცხო ხალხისგან რეაქციები, ეს არის ყველაზე დიდი სირთულე. ეხა თქვენ შული რამდენი წლის არის? 9 წლის. აი, სკოლაში მაგალითად რამე პრობლემა შექმნიათ? Არა, სკოლაში, ბაღში არანაირი პრობლემა არ ქონია. Თვითონ არის ესეთი თან კომუნიკაბელური, რაღაც პოზიტიური ბავშვია და რაც არ აქვს ამ მხრივ პრობლემა ბავშვთან ურთიერთობის, ძირითადად უცხო ხალხის რეაქციები.
Este salvat cu culturile obisnuite, iar armele. Mi-a fost un lucru. Dreamde, argoadzele veni mi s-au plecat, sunt dau viț, o tot ce e la gatit fizicul imunitate, vedi, gam schau de viț, schau, gam brod, ovul, gam rung, gonia, roi, ce e gadaul la hete, scola peri, iseti zera, iseti, nu s-a sit, obit, vergam, ovul, driurat, cuiceu, sai, de distuis, ovul, de da, mers, uneba, ovul, driurat, cuiceu, sai, carceț, și gavla. Peti, ai să interesuat, trei stușeizle, bai mai zisau, bai, dar am gălat prisi, tadi am înțeles, mizezi, tu ai să curat genetic, am gălat pe și chartul, da, să știi. Esi masar nișo, s-o gurs chiar si șuiati geneticul dava, de ba magram rom romeli me antedi san mamis, genetica și o es mutația are. Am ascultat. Esi aris cana opere bistros, genis, eterti genis mutația romeli, s-o bautus, ai bata agar vitar deba. Arce si masar nișo, s-o magaltat, ce mi s-a mișuit lim hausta, an romeli mi s-a mișuit lim problema ara, an șeit leba contest, au șuat ce mișuit lim șuilips ara, es mareba ara. Ეს არის უბრალოდ იმ კონკრეტულ მომენტში, იმ კონკრეტულ 25000-ში ერთ პავს, იმიტომაც არის იშვიათი დაავადება. Თვითონ თქვენი ორგანიზაციის მიზანი რა არის? გაერთიანოთ დედები, რომლის შულებსაც მსგავსი პრობლემა აქვს, თუ საზოგადოებაზე იმუშაოთ უფრო მეტად, რომელსაც აი როგორც აღნიშნეთ, აშკარად გვიჭირს ამ საკითხში. Ჩვენი ორგანიზაცია, როდესაც დაფუძნდა, ჩვენ არ ვიცოდით, მე ორი სიტყვით გეტყვით, მედიკამენტის შესახებ. Amitom ჩვენი მიზანი იყო რომ ერთმანეთი გაგვეძლიერებინა და გაგვეცნო ერთმანეთისთვის ჩვენი შვილების განვითარება როგორ წავიდოდა და რომ მე მაგალითად ვეკითხებოდი ჩემზე უფროსი შვილი ვისაც ყავდა მე მეკითხებიან იმიტომ რომ ჩემი შვილი უკვე დიდია 13 წლის გახდება სექტემბერში და მეკითხებიან უფრო პატარა ასაკის მშობლები შვილების მშობლები მაგრამ დღეს ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი მიზანი რაც არის რომ ვართ ძალიან ძლიერები 10ვე მშობელი და კიდე ველოდებით რომ შემოგვიერთდნენ ნუ არიან ჩუმად მე ვიცი რომ ბევრი არიან ბევრთან მაქვს კომუნიკაცია კომუნიკაცია, მაგრამ არ ჩნდებიან. Არაფერი არ აქვს ჩვენ შულებს დასამალი. პირიქით, ჩვენი შულები ძალიან მაგრები არიან და მე თუ დღეს ძლიერი ვარ, ჩემი შულის დამსახურება, იმიტომ რომ მან მასწავლა, რომ უნდა ვიყო ძლიერი და რაც დადებითი მაქვს ზუსტად აი მაგარი შულის დედა რო ვარ, იმიტომ. ამიტომ ყველა დედას ვთხოვ, რომ დაგვითქვენ გვერდში, ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი შულებმა გაიმჯობეს რომ ცხოვრება. Არ არის აქ სიმაღლეზე ლაპარაკი. Აქ არის დაავადებას ბევრი სირთული აქვს. Არიან ბავშვები, რომელსაც განვითარების ძალიან რთული შეფერხებები აქვს. Ამიტომ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩვენ შვილებმა მიიღონ უკეთესი მომავალი. Და არის ეს ყველაფერი განკურნება. Ეს აქამდე არაფერი არ იყო და აი 2021 წლის ნოემბერში წამალმა, რომელსაც ბევრი წლის განმავლობაში ველოდებოდი, აი დაახლოებით 8-9 წლის წინ გავიგე ამ წამლის შესახებ, რომ ამერიკულმა კომპანია BioMarine-მა დაიწყო კვლევები კლინიკური და წამალი, ეს არის ბოზორტიტი, რომელიც არის უშუალოდ ახონდროპლაზიის დაავადებული ბავშვებისთვის. Ეს არის მათი აი პროპორციულობა, რაც არის დახრღვევა და დისბალანსი. Აი ამისთვის არის მიმართული. Ძალიან დიდმა ქვეყნებმა, როგორც არის გერმანია, საფრანგეთი, შვეიცარია და დანარჩენი სხვა ბევრი ქვეყანა, ესევე შეიძინეს ეს წამალი და უფასოდ ხდება ამ ბავშვების მკურნალობა. Ამას ჩვენ ვერ შევძლებთ, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს. Ამიტომ ჩვენ ახლა და დავწერეთ წერილი, მიმართეთ სახელმწიფოს, მიმართეთ პარლამენტს და იმედი გვაქვს რომ დაგვეხმარებიან. ვიცით, მჯერა, იმიტომ რომ ბევრ დაავადებას დაეხმარენ. Არის იშვიათი დაავადების ფონდი საქართველოში, ძალიან კარგი ადამიანები ხელმძღვანელობენ. მათ უამრავი წამალი დააფინანსეს და მჯერა, რომ ჩვენ შვილებსაც არ გაწირავენ. იმიტომ ჩვენ შვილებს აქვთ უფლება რომ იყონ ჯანმრთელები, ნამდვილად. ნამდვილად, აი როდიდან არის შესაძლებელი უკვე ეფექტზე საუბარი? ეს არის 5-დან მაქსიმალურად სანამ ზრდის ზონები არ დაიხურება. Აი სამ კონკრეტულად ჩემი შვილისთვის ყოველი დღე არის უკვე დაკარგული, იმიტომ რომ ის 13 წლის ხდება. Მისი ზრდის ზონა შეიძლება მაქსიმუმ 3 წელში დაიხუროს. Ამიტომ მე ბედნიერი ვიქნები თუნდაც აი 2 წელიც რომ მიიღოს მან ეს წამალი, რომ აი ის დისპროპორცია გაუმჯობესდეს. Იმიტომ რომ კონკრეტულად არ არის ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ რატო ცვლის შვილს ის დაიბადა ასეთი და რატო გინდა რომ შეცვალოს. Ჩვენ სიმაღლეს არ ცვლით, ჩვენ მის ჯანმრთელობის მდგომარეობას ვცვლით. Არ უნდა იღლებოდეს ჩემი შვილი. Მან 2-3 ოპერაცია გადავიტანეთ. მისი ვარუსული დეფორმაციები გასწორებულიყო. ძალიან დავიტანჯეთ და არ მინდა იგივე აქვს გასავლელი აი იმ ბავშვებს, ვინც ახლა არის 1 წლის, ვინც 2 წელს, იმიტომ რომ ეს სირთულეები ყველას შეხვდება. ჩვენ
ეს ბავშვები ერთმანეთს ყვანან, როგორც გონებრივად, ისე სიძლიერით, ასევე ფიზიკური მონაცემებით. თქვენ მათი ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის სიბზით და არა რამდენიმე სანტიმეტრისთვის. არა, არა, იცით, ბევრმა მითხრა ისე ძალიან უტაქტოდ, რატო გინდა შეცვალო შენი შვილი? არ ცვლი მე ჩემს შვილს, მე ჩემი შვილის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე ვფიქრობ, მას იმედი აქვს. ყოველდღე მეკითხება და არ მინდა რომ ეს იმედი გაუცრუოთ, არ გავჩერდებით, ნამდვილად არ გავჩერდებით. არც გაუცრუდება ეს იმედი თქვენ ეს აქტიური მოძრაობა დაწყებული გაქვთ და ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ სტუდიაში მობრძანდებით თქვენ სასიხარულო ამბით, რომ ეს ყველაფერი მშვიდობიანად და კარგად ჩვენს, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით. შვილებთან ერთად. შვილებთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა იმ ორგანიზაციისთვის, იმ დედების მხარდაჭერისთვის, რომლისთვისაც თქვენ იბრძვით. Და დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ძალიან კარგად დასრულდება. ორგანიზაციის პატარა ადამიანები საქართველოდან დამფუძნებელი ქეთი ბეგიაშვილი და მშობელი ია ამაშუკელი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები.